ვაყოფე, გვერდი იყო ჩვენ ხარო, გვერდი ხარო. ფელინი, დავაი. თამაში გადაარევნა დება. ია, აბა თქვი. აი, მიდი ხო? აი, ვახალწიდე იყო, რო არის იმაში. ბაბა თამაში კონტროლი. ა? კონტროლი დავისხათ. მე მისხია. რო ვერ აყვარე. რა არის? აი, ეს ბაკოს მიგროვდა, შევაკუთრე ამართე ბაკოს იმაში, გოგიყარე. აა, არ შედგა წელს იმ ოლიმპიადის გამო ვაფშე დაიცალა ფულისგან რა. ვაფშე აი, ცენტრში სულ რომ გუგუმბლა რო გაქონდა, სულ ყველა მაღაზიაში საწერია პირველი. აი, შვილი, რა თქმა უნდა, ელი. თან ამერიკიდან პრეზიდენტი ჩამოვიდა ჩემი ნინო. უთხრა, კაცო, მერვე მშობიარობა. ფული იქნება. სულ ეხირის იმიტომ რა არის და მაგა რო თანიჯდა დადიოდა აი იმაში რო დაკავებოდა და ამერიკაში მიდია თან ავტომატურად მოქალაქე ხდები. და ძალიან სერიოზულად დღეს მახარცულად ვიყავი დილას რა. სერიოზულად დავდივი. ანუ მე რო იქ ბავშვი როგორი გამოარევნა. ამაზე გამოვარ 3 და 800 დაიბადა. დაკრული ბავშვი ერთით ადრე დაიბადა. როგორი რა გადაიბადებოდა 9 თვის. 4 ნახევარი ნაკლები არც ერთ ბავშვი არ დაიბადა ჩემი შვილები. გამოვიდა და ამოვისუთხეთ რა სულ ყველა. რა ხანი გახურებიან ძალიან ექიმები. ამ ორი ექიმი ნახევრები მაგას მეურის დეიდა და ესენი. გამოვისუთხეთ რა. გამიხარდა რომ სიხარული და სიყვარული გამოვიდა. იცოცხლე. გაუმარჯოს. როგორ დაბადებით გავხართ ისე მაგის კარგი კაცობით და ვაჟკაცობით გავხარებული იყოს და ბეკეიბოს კიდე მაგის ქორწილში და ყველაფერს კიდე. ამას მე ჩაიჭიქა. დიდი ჩაიშჭიქა ძალიან. რა კორზები? ნოდარ, რა კორზები, ნოდარ. რა კორზები? აჰა, აბა. ო, შენ რა ხარ? აი რა სიხარულის დღეს არის. აი ესეთი სიხარული შენს ოჯახს არ მოგვექნება. ყველაფერი გადავრეი ცუდი და სულ ჯანმრთელობაში და სიხარულში ყოფილიყავი. მერე გაადრობს ფილმს. 13 შვილიშვილი. ყველაფერი წინ არის. და ჯერ კიდევ ხო, ჯერ კიდევ ყველაფერი წინ არის. გაუმარჯოს. გაუმარჯოს. იცოცხლე. დემეტრე ხო? დემეტრე ბუჩქულა. დანიელი ხო? დანიელი. ცოტა ხანში იქნება ბურჯულაძე ისეთი გვარი პრეზიდენტად რო დაждდება პაატა მერე ნახავ. აჰა. ნაფჭყილობა? საქართველოს საშველი არ არის მე მგონი. ამ საუკუნეში და იმ საუკუნეში არ ვიცი რა იქნება. ჰა? რამდენი ახალი მოვიდა სულ ვიყავი რაღაცა გვეშველება შევარდნი. ზვიადი მოვიდა მეგონა ზვიადისტი არა. ამაზე დღეში არ ვერე. მეთქი, всё, მეშველა. სამ თვეში მივხვდი რომ ცოტა დანიელი რო აკავშირს ხო? ია შემოვიდა და ცოტა ხანში მივხვდი. ესენი რომ მოვიდე. ქრისტიანული სახე. პატარა. ეს ვერ მონანაფერდა. ნუ გადარიე თენიკო რა გინდა? დანიელი. დანიელი. всё. ვიზდალია დავიწყე. რა არის? დანიელი აა, დემეტრე არა? ვარი არის და სახელი მოგეთ რას ეიმობ ვერ გავიგე. დანიელს გაუმარჯოს. ბატონ დანიელი. დანიელია დიმიტრი. არა, ამ წუთას გავიგეთ რომ დანიელია. კარგად გაიგე მეორე ყველა წმინდანების სახელი დახვევეთ ესე. აი დანიელი. მივაკეთებთ აბა ჩვენ და. ჰა? ჩვენ მე მეორე წრეზე უნდა წახვიდე. არა უშავს. დანიელი. ამას ერთ შვილიშვილი ყავს მიქაელი ქვია. და ერთ გოგო გაბრიელი. გიორგი პირველი, გიორგი მეორე. თავისი გენეტიკური აი წარსულით იმიტომ რომ ერთმანეთზე კარგები ყავს ყველანი აქეთ მოყოლებული და იყოს მართლა დიდი ქართველი კაცი რა. გაგიზარდოს უფალმა და იყოს ბედნიერი. ჩემი გიო, რო დაიბადა თორა. 17 დეკემბერს არის გიორგი, პირველი შუში დაბადებული. 17 დღეს არის გახსოვს რა. ცოტა აური სადგან ეს 11 შვილი. მე ვთხარ მესოს მე-13 შვილი შეეძინა და მე-14 აცალე გასმეტკი რა. იქნება კიდე. არა მე რა მომწონს, იცი? შარშან არ იყო ეს? ხო, შენ რო არ წამოხვედი. მე რო ვერ წამოვედი და დანაბარი მეთქი, ნუ მე-13-ზე იქნები მეთქი რაღაცა და ესო თქვა, დიდხანს არ მომწონს. და ისე აგისრულდეს ყველა. ესე აგვიხდეს ყველას ყველაფერი ცხოვრებაში. აი რასაც კაცები გამარჯვება. სამბავშო საკეთესოდ გააკეთებ, როგორც საქმეა კაცო. ჩემი იყო რომ მიიყვანეს მესამე მახსოვს შობია. მალე გაუკეთებ ფილიპი მაგათ რო იყენ? კი, თითო რომ მიიყვანეს ვასოზე რომ შობია, ვასო 5 კვირა და ნახევარი დაიბადა, უზარმაზარი იყო, ახლა ვაფშე არ დამოდებულა მის სამშობლოში და. ხო? გიგანტი არის. ვიღაც ქურთის ქალი გოგო მშობია რომ და პირველად იყო და მოდი რა ტკივილები, წივილი ამას და ორ და ამით იყო შეიყვანეს და თქვენი მესე და ეს ქალი ტკივის გოგოჯან მესამე დაგერა მოგიყვანა მე მივიდა ტკივილში ქალი გოგოჯან მესამე დაგერა მოგიყვანა მე პირველად გაზარებული იყო მოდი ნინო ვატრებჯობ ნახა აუმადლო იშვიათად არის თუმცა ჩამოსათვლელია დღეს ქართველი ქალი რომელსაც რაში რასამო რა იშვიათად კი არა, თითზე ჩამოსათვლელი იქნება, ალბათ საქართველოშიც კი. თან წლოვანება ორთქლი გამოს. 79-იანი მე კი 20 რამდენი სახელი? ამას და მაგარი რომელი ხარ იქ? ამ მაგარი. ვა, როგორ ესო გააჩნია. თავარი რა, რას დაანახმა ბავშვს, ეგ არის. ვიცი, ხო მომიყვანე. მიულოცოთ ნამდვილად არა, კიდევა უფრო აბარა კი, ძალიან კი, როგორც ექიმი ნახევარი გაჩერა რო გააჩერა, მაგალითად გაუმარჯოს, ქალბატონ ნინოს გაუმარჯოს. ესო გაუმარჯოს, გაუმარჯოს. უდიდეს ქალბატონს. მომეცი გადაკიდე. გია. გია. დას ამას. ღვინის დალევას დას. მომეცი გადაკიდე. კაცო რაღაცებს ვიძახი ამ ფილმში. ამ მნიშვნელობა აქვს. არა, რატო? აჰა. გაუმარჯოს. ბედნიერი და დღეგრძელი ყოფილიყოს. აბა რა. შენ წარმოიდგინე შვილთა შვილებში ვერ იპოვი რა. აბა რა იქნება. 40 შვილთა შვილი ეყოლება. პირველი ეხოსკოპია საქართველოში. არა ვარ ისა რა, რა ვქნა. ვერ გადავიდე. მერე შვილიშვილებში, მერე შვილთა შვილებში. 11-იანი გოგოთი დაიბადა. როგორ გვია რა კარგი ბღერი ხარ? რა. YouTube-ზე. მოდი, დასხულია, აგერ არის. ეს ჭიკა. ბოდიში. ნოემბერი. მოდი ყველაზე დღევანდელ დღეს დაბადებულ ახალ დაბადებულ გავხსენე. შენ გაიხარ. რუსეთში ვის დაიბადა და ვის არ დაიბადა კიდევ დრო არ იყო. 12 საათი. კარიერა. შუში არის შევესწორები. გაუმარჯოს ყველას. გაუმარჯოს. დღევანდელ შესანიშნავ 17 ნოემბერს დაბადებულს ყველას გაუმარჯოს. ყველა ჯამდენი ამყოფება. ჯუტა უკვე ახლა სერიოზული პიროვნება ახლა ვაშვილის მამა. დღეს რა ხო არის დღეს? ეგრე მოუწეს. აკრძალული აქვს ამ შემდეგ მშობიარობა აკრძალს. აუ, გაბრა. ამას ეუბნებიან უკვე სამი ბავშვის წინაზე ეუბნებოდნენ. არ შეიძლება ახალგაზრდა გოგო. მე მეხუთე შეიძლება გუთხრა გაჩერდება. რას ლაპარაკობ? იქიმება? იქიმება. არ გაჩერდა. და ეხლაც კიდევ რაღაც მეგონი გადაუკეტეს რაღაცების ის და მეცხრეზე ვახსენე. რა ტიპი გახდა დედამისო მეგონა არ ვიყო რა ტიში დოქტორ თავი. და როცა ჩემი ჟუტა შუაჩერი კარგი ბიჭია ძალიან. მე ვერ წარმოვიდგენდი რომ ესეთი ახალგაზრდა ხარ ეს არა რამდენი კი არა. მე ჟურნალისტი დავეტილი რომ ახალგაზრდა განსაკუთრებიან ვერ მქონია ძლიერ ოჯახი. შვენიერი სახელი ესე განსაკუთრებული. გაუმარჯოს. აბა გაუმარჯოს. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. მოგიტყვი შეფერილი. გაუმარჯოს. იყო. ჯანმრთელად იყო. რამხელა ვაჟკაცი არის 8 შვილი ხო რას? თან ეწყინა. რამდენი შვილი ყავს? 8-ო. არა, თან ეწყინა, მეტი აღარაო. ხო, როგორო? გაუმარჯოს. მე ბედნიერად ამბობ, ჯანმრთელად ამბობ. შვილები ბედნიერად უმყოფა. მერე შვილები და იმათი შვილები და იმათი შვილები. ამინ. ჩვენ თავრობა არის გაგრძელებული რო იყოს, ბირობა უნდა მისცეს. მინდა და ცხრა შვილი შეშერაცი. ამისი ჩემ ქედს შორდება და თქვენ ჯერთ ერთად. კი. ტალახია და ესე იგი რო იჯექით კიდე რო ადაგით შეეშინე რა. ეს იყო მოსული. გაიცა შენ რა ყავი მოვიდა მე შემეშინე და წავედიო. დავაგვიანე მე და ზორავა. აი ეგ დაჯექი და ჩემი მეგობრები ზიანო. და იმენა ჩვენ მოგვიჯექი. გევარ, ფეხზე მგევართ და ნუ ვიფიქრე ჩვენი ტოლები არიან რა სიმართლე. ამ დროს რაღაცა შენდა ყველანი ფეხზე ადაგიდა. ბიჭო, გევა. რა გევა, აღარ თავდება. აღარ თავდება. რა ხდება მეშენება თუ უსიმართლეა. თან გაგახარად ყველა როგორც ვიღაცა. აა, შხალისი მაგარი და კარგი უთხრა მესო. არ აბა ისინი არ დამიჩაგროთ. მოგისტე ხაფსაჭრის აგი. ხაფსაჭრის რა გია? სულაზია ხო? ებლავა. მოდი ახლა ერთი კაი სადღელოს მინდა შესვლა, ყველა პატარას გავუმარჯოს. დაულოცოთ. ჩემ დანიელას დაძმე. 12 კაცს, 12 კაცს. როდესაც სიცილეს ვერ გამოთქვა მაგაში. და ყველა ჩვენი შვილიშვილი დავუსვით. აი ხა. მაგი რა ფინო. ჩემო გოგინა. ზურასულაძეს ვეუბნებოდი რომ თუ არ დავიღე ამ განსხვავებული შვილიშვილის პატარა ადამიანები ჯერ. სადაც შემთხვევა არ არის. ჯერ ადამიანები და ზურასულაძე დალიეთ, იმიტომ შვილიშვილი არ ეყოლება მე. მე კიდევ კაი ვსვავ, რო არ ყოლება ყველა შვილიშვილი. მაგარია. შვილები და შვილიშვილებს დაგილებს სულ ყველა. რაღაცას მონახა მინდორს რომ განსხვავებული უნდა იყოს. მე 4 და მე 4 всё. მე შეგების და. ესე იგი 27 არის 4 კაცი. აი არა კონსულტაციები ვახუსტებ და მიმართებ მე მესოს. არა, არა, აბა თავიდანვე იწყე. არა ფილიპი. გულადი. ფილიპი ლონგ ხარ. აი კაცი ხარ მადლობა. არ გადაუყურე სიჩემის მოხარ მეხოცე. ბესო, ანსაცმელი დავიწყე, ანსაცმელი. ეგ იყო, ეგ იყო. ერთი წლის განსხვავებით ჩვენ აქ ვიჯექი. და ერთ-ერთი სადღეგრძელო შვილიშვილების იყო და დავითვალეთ. შვილიშვილები და ნუ გასაგებია ახლა სტოსი შენი იყო რაღაცა, მაგრამ რა მინდა ვთქვა, დღეს ერთი წლის თავზე ჩვენ აქ ვხედვართ და აი ამ ჩვენ სასტავში ერთი კი არა, ორია დამატებული, იმიტომ რომ ეხლა სამ თვე ნახევრის არის კიდე ჩემი. დაიხარე. ნინი, რომელიც დაემატა. მეოთხე. შუგად გემარება, მაგრამ პლასტიკის ჩარი ვერ მოდის. არა, რისი თქმა მინდა? აი ამაზე უკეთესი. არა. არა, ვერ შევეჯიბრები, მაგრამ გაუტოლდე, მივიდევდი მე. არა, ერთი იყო წყობა მაგრამ. ერთი ქონდა რამოდენიმე წლის წყობა და გეწევი მე უთხრა და აბრო დააყო ყბები ნინო. მე დავაკიდე. რამდენი ნინო მოკა. არა, რამდენად გაუმდიდრდით, ხო? აი მომაოცავს 4 გეომეტრიული. აბა, ჩავაკარტოჩქოთ ყველაფერი. ისტორია რჩება ეს. ჩემო ამირა. ამირა ხო? ხო არ მეშა? ნუგზარ. ამ სახელებში ვერ ხება მაგრამ რა. 30 40 სტუდენტი ყავს და ყველა გოგოა და იმის სახელებს რა იმახსოვრებს მაგის დედაო გაგიჟებული ვარ ხოლმე. ეხლა აბა რამდენი 55 დავითვალეთ, ხო? 35 35. ნუ კაი 55 იყოს. გამრავლდეთ რაღაცა. ყველას გავუმართეთ. მერტმა სიხარული, ბედნიერება მისცეთ, ჯანმრთელობა მისცეთ და ამრავლობ და ამრავლობ. მომესა საშუალება ვიღებ ეხლა იმისა ვითავა რა. თენგიზ აბულაძე გავხდი მე. აჰა. ეს ვერ ფაქტები გავიტანო თუ იყოს. იყოს გასაგებია. ესო მერე დადერთ. ე ბიჭო, ერთი სურათი მაქვს. შურს შენი შურს რო კარგად გამოიყურე. ილიმნოგა. ბატონო ოფიციალურად. როგორ გაგადრე? ისი აზორი ჩემო. ისი თვალი. ისი თვალი. თან გონია რომ ეს ეს იყო არაფერი ცოტა ხანია ვიცნობ ერთმანეთს. რა გუშყავ აბა არა რე ეგრე. ეგრე 78 წელს აიცა მესო ხეიზე და შენც გადადე. გუშყავ შენც გადაგიდე. პირველი წლის ასპირანტი. აი სად შევხვდით მე ბესო და ნინო აი ის თილიკო ის რესტორანი მახსოვს ძალიან კარგად ბელგრად დუბაი. არა ილევა ის ბატარეა ილევა მაგრამ აი ეს ივენტი დაფიქსირდა ხო და მერე უკვე ესე არა რაკეტა ცი მაშინ გამოვიდა არა იყო ფინალი დასვა კაია კარგია ახლა რაც ხდება აიცა შენ ახლა ხო და რისი თვალი აი აქედან აგორებული ეს დიდი სიყვარული აქედან აგორებული ეს დიდი ოჯახი აი სადამდე მოვიდა სადამდე და რა ბედნიერება ამ ოჯახში გაიხადე. ჭიბო ძალიან არა არავის თვალი არ ეცეს ქრისტეს და რა ვიცი ჯვარი ფალავეს გაუმარჯვებთ. მაგიტალია? აი საო იკრი მოიტრამბა რადია აი ეს ბახო რეფს იღებს ბოლო მომენტი დავიჭერე. არა უთავე ესე გავაკეთე ესეთე შევხედე აი დავაკეთე. Yes. ძალიან ცოტა დარჩა. ჩემი დალევის აღარ რჩება. ეხლავე ძალიან ცუდადაა ჩვენი საქმე. ღვინო არის დარჩენილი 2 ლიტრა და მოასარი გადაიღეს. ღვინო არის დაახლოებით 250 ლიტრა დარჩენილი. ეს არის ჩაიწერა. რა ხდება? გუდას არა მართლა ხო და მაიცა ეხლა შენ დადე რო არ დაიკარგოს ხო ესე ჩაში მერტმა საქართველოს და ესე ვთქვათ რა ლა ლე ლა ლე ჟე ი და ლა. აცალე. ჩქიმის კვამი ფიანია სკანი იგულვაკი ჩქიმის კვამი ფიანია სკანი იგულვაკი. მაგის შეისვა? შენ სახლებს გა ჩემო ბესო ბესარი აფია შენ მახსოვს გუშინ ერთ დღეს კი არ დაჭეთ არა სოსოში წიე ისე შეგიძლია ჩამოსულიყო და გერგე. მაგებია ვინმე? უპირესია რა უნდა ჩამოსვლა? ვერ ჩამოვიდოდი თუ არ გამოვიყავი. თქვენნაირი ხალხი და მე ვარ ზესტაფონში. მაშინ კიდე ამ დროს ყველა მიირთვით? ეხლავე გენაცვალე. ზესტაფონის რაიონს. ეს ვის როგორი ჩახლართული სიტუაციაა. წავედი ზესტაფონში. ბატონო, გადაიგე ფელინი. მომეცი ეს შეიძლება კინოში სხვა მელა ეხლა გელოდები. აქ რასაც დაინახა აი ესე ნელ-ნელა მე. მოიცა? იქ უკვე თავდება დენი და კადრები და ეს უნდა დაფიქსირდეს. ასე მოხვიდე რა. დენებს და ბაბუებს ჩვენი თამათობით გაუმარჯოს. პრატივა გასეგინო. ჩემო ბაბუა შენ აი არის თანა რომ იყოს ეს ავტოს თემურაზ და ბესო მესამე მას სახელი არა. აი შენის თანა ბაბუები აი დუაიტი რომ არის ხო იცი ის რაღაცა კრუტოი ტიპი ფილმებში რომ თამაშობს აი ეგეთი როჟა ხარ და ბაბუა ხარ. აი ამას გაუმარჯოს. აი ამას გაუმარჯოს რომ ჩვენ აი ესე ვართ და ჩვენთან აი ესე მოდიან ჩვენი შვილები, შვილიშვილები, შვილთაშვილები. შენ იმას იცი რა არის ხო? შენის და ბაბუას გავარჯო. მეორე დღეს. შენ თამადობით ჩვენ გავიმარჯოს. რატო იცი? იმიტომ რომ ეს კარგია რომ შვილები მოდიან. მაგრამ ის მომენტი კი არ არის რომ არ მოვიდნენ ისინი არა, ჩვენ აგვევართ და ჩვენ ჯერ კიდევ კარგებიო. იქა ვარ, სადაც უნდა ვიყო. აი ეს მეგობარი არანაირი პოზიცია ჯერ არ ვთქვათ. მე იქ ვიჯა იყო ჩემი ძმა. რაღაცა ერთი ძერტადი არ დამაგდა თუ მიდი. ჯინჯარზე იყო ქიმიკოსი ჩემი ძმა. მანქანა ძაღლი არ დამაგდა ორი კი აღარ მახსოვს ერთ წელიწადს. იურაზი ძმური იყო რა ვიც იყო ჩემზე გასაგები. უახლოესი ხალხი. თითი დაუშვი ბიჭო, ნეკად. ნელა. გვეყო. ფილიპიც. ჩემი ზურა, ჩემი გია. ჩემი ყველანი. ან ესე უნდა იყოს ბატონო ისარიო. აი როი ახლა პრობლემატური ვარი რატო თვითო სახელი რევიზორი და ჩემი ვაყვინა ვაგეზორო. ამ ერთად ყავს კიდო ბევრი. ყველა გავამარჯვე. ხო, ერთი რა ყავს მოიცა. ძალიან ბევრი ასე გადავასვა. დიდება ნათელი. როგორ გამოკეთე? ჩვენ ვაყო. ესე იგი ალბათ არ არსებობს ისეთი კლასი რომ ამდენი ხალხი იყო წასული რა. 15 ბიჭი გვაქვს. რას ლაპარაკობ? 15 ბიჭი გვაქვს. რო დაგვეწყო 17 წლის ასაკიდან, უფრო სწორედ არ ბესოს მამა და ვალერი ჩახავას მამა იყვნენ მინისტრის მოადგილეები. როცა ვალერი ჩახავას დაგვეუყვა მეექვსე კლასში. მეოთხე კლასში. მეოთხე კლასი. და ვალერი ჩახავას მამა იყო მინისტრის მოადგილე, გადაანგრია მთელი ქვეყანა, ვერ გადაარჩინა. სისხლის გათხრება ქონდა ვალერის. ვსო. სისხლის გათხრება. ის ქონდა. იქიდან დაიწყო და აი 15 არ წარმოგიდგენ, 15 კლასი რო გავაკეთე. რო შევიკრიბები, 5-6 ბიჭო, დარჩა გოგოები ერენ. ხო. მაგრამ ერთმანეთზე ორი გოგო მოგვა. მოდი, ჩვენ გავიკეთებთ. ჩვენ ვართ ჩვენ ერთად ჩემობესო. პირველ სკოლაში პირველი ინგლისური ჯგუფი, მეორე ეს ინგლისური. სპეს. მაშინ როგორ მეექვსე კლასი ვა, სპეცები ხარ. აბა! ბავო. ეს. ბავო. ამათ ის შეიძლება მე დამავიწყავ. მე ხო ვიცი არა ანამან იცის. რა გუნდზე შენ გადაიყვანე? გაგიმარჯვებთ. მოდი. ერთად ჩემობესო. კი, ყველას ერთად გლოცავთ. პირველ სკოლის მეგობრებს გავარჩევს. სამი რა გაქვს ესე? უფროსი არის ჩვენს. ჩემგია, რაც იყო აი დრო. ერთი რაღაც ეჭვრო რომ ეგ ბიჭები გოგოები ვართ, აი როგორც შევხვდები, ვაგინებთ ერთმანეთს, ცუცით ვიზაყით. შენ ქრები მოვიდეთ, იმას მოვიდეთ, თორემ და არ ვიცი რა ისე ვართ ერთმანეთს. ყურდა. ვიხარე, გიждდებია, რატო იცი? რო შევხვდები. ჩვენზე აქტიური კლასი არ არსებობს. ესე იგი. რო შევხვდებით ერთმანეთს, ყოველ წელიწადს ავტობუსს ვიკრიბებით. სახი ეხლა დეკემბერში ხო რესტორანში, მე შევახო, ჩვენ მაგის კონტროლი. რაცი, და რაცი, მე. მომენატრებია, თქვენ დაურიგეთ, სატრაგეო მოზე როგორ ახლა რა შვები. ისეთ ფოთებსაც გადავუგებთ რა, კი, ეს მაცალე. არა, სხვანაირად არ გამო. ამას ვეცახით ფელინი. ფელი. სხვანაირად არ გამო, თქვენს თავსაც გადავუგებთ. აბა ეს მეშლება კომპიუტერში გაჩერდა ნუ გაგიმარჯვებთ. ეხლა შენ ხო არ გეწმინა ჩემ. ერთად. მაიცა ერთად. ახალე დაგლოცა. ბატონებო გაგიმარჯვებთ. აბარაკი კორეაში. ერთმა დაგლოცა. ერთი წუთით მოусმინოთ. თქვენი სამადობით ყველა თქვენ სამეგობროს დავლოცეთ. ერთმა გაგახარებთ. ეს ყველაფერი იმ წასულებს დიდი მონათელი იყო. სამეგობრო ბავშვობა იწყება კლასიდან. მერვე სკოლიდან. პირველ კლასიდან. აი ამ პირველ კლასელობას გავამარჯვეს. აი ამ გავამარჯვეს და აი ამ პირველ კლასში დაწყებული იმეგობრობას ნული მეძლევა და ვაფშე არ აქვს. 13 შვილი იძლევა და თქვენ გაგიმარჯვებთ ბატონებო. თქვენი გახსნება. გაგიმარჯვებთ. თქვენ მორძანებას უნდა გავამარჯვებთ. ჩაიწყობა ჩვენ გამომარჯვოს. ერთად. თქვენი ოჯახებით აბა თქვენ გაგიმარჯვებთ. გაგიმარჯვებთ ყველაფერს. ბიჭებო, კარგად იყავით. ჩვენ რამოდენიმე წელები ერთად ავართ. კი ბატონო. ხო. და მართლა კარგად ავართ. აბა პირველ სკოლელობას. აბარა. ხო არ გეწმინა რა ბიჭებო. დავიცი რა. აი, რაღაცა გითხარი ორი სიტყვა და ხო არ გეწმინა შემდა. ოე ბიჭო დაგუჩიტავს. ზერიგო ლაპარაკი. ზერიგო ლაპარაკი. მე სულ არ ჩემი მეგობარი და მე ვიცი ხო, ისე იქნება კარგად ხო, დაგლოცა. მაინც გამატარეს და გავედი. მე ჩემი ბესო კეიძის სიყვარულის ადამიანია. ყველას მომეყვება. მართლა ფანტასტიკური ადამიანია. ასეთი ადამიანი საქართველოში არ არის. ალბათ მართლა არა, არა. 50 დავით ახმოთ ერთმანეთს იმ აზრში, რომ ბესო კეიძის ნაირი ადამიანები საქართველოში ძალიან ცოტანია. ძალიან კი არა, არ არსებობს. ცოტანია. მოდით რა, ია ბატონო, გეტყვით მინდა, არ არსებობს. აი, დაგედაგებია. ჯუთა. დაგედაგებია. მე აა მალე 21 აბა ხო უნდა მოვიდეს. ეს სადღაც მრავალ ჯამიერი იყოს. ზია ჩემი იყო მაგის მოწვე. მორავალ შამიარდა მორავალ შამიარო. არა სმენა არა მანდა რა უნდა. ამას დავერხა. რაზე? შენ გაგსმენა იმღერე. აა ხო და. რა შეგეც რომ გავიხსენე. და გულის მალას ვიჩქებ რა შევიდა. მეორე თბილისის ზღვაზე რო გადმოუყვა. აი გულის ერთმანეთს ვიჩქებ. ესო სოფო გილოსა მე-13 შევიტანე. მივიდე ჩემი გულად გავოცი, იმიტომ რომ გულად გააკეთე, გულად გააკეთე და მასალა. გული მას გარეთ რო მოიხარე, ხო? გულადი. არ გააგრძელა ის დიდი. ეხლა წარმე გადამიყვანეს ქალაქ სამართლოს უბროსა და ერთ-ერთს გავხუგავთ რომ ის სამართლო იყო შპანა, ჩემი უბანთან შედარებით. უბანი იყო 1,200,000 7 მილიონს ვასრულებ წელიწადში აქ. ბეტონის კარხანა, ყველაფერი ყოლეთ, თავის ყოლეთ. გულადი მოვიდა შენთან და გულადი გავდე პირველი რიგში გავუშვი. გადავიყვანე მე გადავაშავე. ვიყავი მოყოლე, შიგნის თავრეჟიმი ვიყავი. უზარ მე მეორე ბლოკის მშენებლობა დავიწყე. მეცხრე ბლოკს მოწვე, მეცხრე ბლოკს. ამას გულადი გაგზავნა მეორე რიგი. მეორე რიგი. შევკრა დაიგო. მე გულადი ამ სამართლოს უფროსი გარდა საჩვენი გავჭარბ ის სამართლო დღეს სამართლოს თავმჯდომარეა. ერთი უნდა ერთი მაგის გულადი სამართლოს კაცია მეორე გარდაიცვალა ხალხი. დარჩა ორ უღოს ერთად და დარჩა კიდე მეურები. მოდი გაგაცო მამდე ქალებს.